ყოფილი სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმის შენობაში სამშენებლო პროფილის პროფესიული სასწავლებელი უნდა განთავსდეს. რემონტი დაწყებულია. სამშენებლო კოლეჯი კონსტრუქტორი პირველ ნაკადს შემოდგომისთვის მიიღებს. Ამხანაგობა და ინიციატივა არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო ინიციატივის ცენტრის ახალი პროექტის პრეზენტაცია. Რეგიონული ლიგის ზესტაფონური დერბი ქალაქის საფეხბურთო კლუბების მეორე ტურის მატჩი შესახებ მეტი გაიგეთ სპექტრში. Მეხუთე თვია ნიკო ნიკოლაძის ქუჩაზე მდებარე ყოფილი სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმის შენობა ხარაჩოებშია გახვეული. ამ ხნის განმავლობაში გარკვეული სამუშაოებია შესრულებული. ხუთი თვე არის, რაც მუშაობთ. გავაკეთეთ შენობის სირბილის გასუფთავება, სახურავის გასუფთავება. დავამონანიტეთ სახურავი. გადახურეთ და ახლა ვლესავთ. გამაგრებულია ყველა რიგელი, გამაგრებულია სიმკარების გამაგრებების დავად. ნორმალურ პირობებში არის ახალის გამონდენერებში. ამ შენობაში სამშენებლო კოლეჯი კონსტრუქტორი უნდა განთავსდეს, სადაც დუალური საგანმანათლებლო პროგრამის წლის განმავლობაში 200 სტუდენტი შეძლებს 20 მეტი მოკლევადიანი პროფესიული კურსის გავლა საინჟინრო მიმართულებით. ძალიან გვინდოდა რომ ზესტაფონის მუნიციპალიტეტს ქონოდა საკუთარი პროფესიული სასწავლებელი. განვიცდით ამ ხრივ დეფიციტს და ზესტაფონი ეს არის ინდუსტრიული ქალაქი და ძალიან ჭირდება კვალიფიციური სპეციალისტები. არ დავიშურეთ ჩვენ ძალისხმევა განათლების სამინისტროსთან ერთად და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან შეთანხმებით აშენდა რემონტება უფრო სწორად ყოფილი ტექნიკუმის შენობა და აქ იქნება პროფესიული სასწავლებელი, რომელიც განახორციელებს ეგრეთ წოდებულ დუალური სწავლების პრინციპებს. დასაქმებასთან ერთად უზრუნველყოფს პროფესიულ კვალიფიკაციის მინიჭებას. ეს არის სიახლე განათლების სისტემაში. ზესტაფონში ახალი სამშენებლო პროფილის საგანმანათლებლო დაწესებულების ფუნქციონირების საკითხი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და კომპანია M-კვადრატ შორის შეთანხმების შედეგად გადაწყდა. მხარეებმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს, რომელიც ზესტაფონში პროფესიული დაწესებულების დაფუძნებას და მის შემდგომ განვითარებას გულისხმობს. სწავლება მოიცავს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ კურსს, რომელიც M-კვადრატის ობიექტზე ჩატარდება. სამშენებლო სფერო არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი, შესაბამისად სწორედ ამ სფეროში არის მაღალაზნეობრივი სამუშაო ადგილები, რომელსაც მომზადებული კვალიფიციური კადრები ჭირდება და განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ზრუნავს იმაზე, რომ ეს კადრები ამ კადრების როული მიწოდება მიმოხდეს ბაზარზე. შესაბამისად დაწყებული არის პარტნიორობა კერძო სექტორთან, მოგეხსენებათ საჯარო კერძო პარტნიორების სექტორების პარტნიორობის გზით. ჩვენ უკვე დავიწყეთ მსგავსი პროექტების განხორციელება და ამ შემთხვევაში უკვე კომპანიასთან M-კვადრატი უძრავი ქონება, ჩვენ გავაფორმეთ თანამშრომლობის მემორანდუმი, რომლის საფუძველზეც დაფუძნდება ახალი პროფესიული საგანმანათლებლო სასწავლებელი ზესტაფონის მუნიციპალიტეტში, რომელიც ითვალისწინებს სწორედ ამ სფეროს, სამშენებლო სფეროს მაღალი ხარისხის საგანმანათლებლო პროგრამების მომზადებას. სასწავლებელი მიიღებს დაახლოებით 200-მდე სტუდენტს საკვალიფიკაციო და კვალიფიკაციის მინიჭებელი პროგრამების მიმართულებით, თუმცა ასევე დაგეგმილია, რომ ამ სასწავლებლის ბაზაზე შეთავაზებული იქნება მოკლევადიანი მომზადება გადამზადების საგანმანათლებლო კურსები, რაც ხელს შეუწყობს მაღალკვალიფიციური, ესე პროფესიონალი კადრების სწრაფ შედინებას შრომის ბაზარზე. ყოფილი სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმის ბაზაზე მიმდინარე სარემონტო სამშენებლო სამუშაოების სწორედ გასული წლის ზაფხულში მიღებული გადაწყვეტილების შედეგია. როგორც უბანზე ამბობენ, ძირითადი სამუშაოები მაისის ბოლოსთვის უნდა დასრულდეს. ამის შემდეგ კეთილმოეწყობა კოლეჯის ეზო, გაკეთდება შემოღობაც. პირველ ნაკად წინასწარი მონაცემებით ახალი სასწავლებელი კონსტრუქტორის შემოდგომაზე პროფესიული განათლების მსურველთათვის გამოცხადებული რეგისტრაციის საფუძველზე მიიღებს.
ეს არასამთავრობო ორგანიზაციამ სამოქალაქო ინიციატივის ცენტრი პროექტის ამხანაგობა და ინიციატივა პრეზენტაცია გამართა. არასამთავრობო ორგანიზაციის დამფუძნებლის თქმით აღნიშნულ პროექტზე მუშაობაზე სტეფონში უკვე მეათე თვეა მიმდინარეობს. მრავალბინიანი სახლების მცხოვრებთა გამოკითხვის საფუძველზე შეიქმნა სპეციალური დოკუმენტი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ თვითმმართველობას წარუდგინა. სამოქალაქო ინიციატივის ცენტრის ზესტაფონში აგერ უკვე მეათე თვე არის ახორციელებს პროექტს ამხანაგობა და ინიციატივა, რომლის მთავარი მიზანი არის მრავალბინიანი სახლების ამხანაგობების ასოციაციის შექმნა, ამხანაგობების მუშაობის გააქტიურება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო გამოკითხვების ჩატარება ამხანაგობის წევრებს შორის, რომელთა შედეგების საფუძველზე ჩვენ მოამზადეთ სპეციალური დოკუმენტი, პროექტი, რომელიც წარდგენილია თვითმმართველობის წინაშე. კერძოდ ეს პროექტი ითვალისწინებს საუკეთესო ამხანაგობების გამოვლენას და გამარჯვებულების დაჯილდოებას გარკვეული ფულადი ჯილდოთი, რომელიც ბუნებრივია გამოყენებული იქნება ისევე ამხანაგობების განვითარებისათვის და მისი მრავალბინიანი სახლების ინფრასტრუქტურის მოწყობისათვის. პრეზენტაციას ზესტაფონის საკრებულოს თავმჯდომარე და საკრებულოს წევრები ესწრებოდნენ. ვახტანგ ღამბაშიძის თქმით, ამხანაგობათა ასოციაციას მუნიციპალიტეტის საკანონმდებლო ორგანო მაქსიმალურად მხარს დაუჭერს. ნამდვილად მიესალმებით ამ წამოწყებას, ინიციატივას და მაქსიმალურად ხარს დაუჭერთ შეძლების დაგვარად. ჩვენ ხარს უჭერთ ამ პროექტს. მითუმეტეს გამომდინარე იქიდან, რომ ამ პროექტს, ამ ინიციატივას სათავეში უდგას ბატონი მალხაზ ქოჩიაშვილი. დიდი ხანია მას ვიცნობ, ძალიან ბევრი სასიკეთო საქმეები აქვს მას ამ ქალაქში გაკეთებული, სწორედ ამ ინიციატივის ფარგლებში. მისი უშუალო დამსახურება და იმ ადამიანების, ვინც მას გვერდში უდგა, რომ ამ ქალაქში ძალიან ბევრი ამხანაგობა შექმნილი, რომელმაც თავის დროზე ძალიან ბევრი სასიკეთო საქმეები და ინიციატივები დააყენეს და გააკეთეს. ეს სასიკეთო საქმეები ეხება ბინების გადახურვებს, კეთილმოწყობებს, ლიფტების შეკეთებებს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მითუმეტეს ჩვენთვის კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი და სასურველია ისიც, რომ ის ინფორმაციაც, რომ ამ პროექტსაც სათავეში ისევ ბატონი მალხაზი უდგას სათავეში და ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს და სულ ნდობას უცხადებთ ამ პიროვნებას. მრავალსართულიანი ბინების ერთ-ერთი ამხანაგობის თავმჯდომარის განცხადებით, ასოციაცია კვალითის დასახლებაში 60-მდე ამხანაგობას აერთიანებს, რომელთაგან ნაწილი აქტიურადაა ჩართული საცხოვრებელი კორპუსების კეთილმოწყობაში. მათი განმარტებით მერიის თანადგომასთან ერთად აღნიშნულ საქმეში ამხანაგობებმა საკუთარი წვლილიც უნდა შეიტანონ. გვინდა აღნიშნოთ ის, რომ არიან ამხანაგობები, კონკრეტულად კვალთის დასახლებაში 60 ამხანაგობა არის შექმნილი, არის მთელი რიგი ამხანაგობები, რომლებიც აქტიურად არიან ჩაბმულები ბინების კეთილმოწყობაში, მაგრამ არიან ისეთი ამხანაგობები, რომლებიც ნაკლებად აქტიურობენ ამ სფეროში და მთლიანად დამოკიდებული არიან, რას მისცემთ მათ მერია და როგორ დაეხმარებათ. გვინდა თითოეული მათგანის ყურამდე მივიტანოთ და თითოეული მოქალაქემდე, რომ მხოლოდ მერიის გააქტიურებით ეს საქმე არ კეთდება. აუცილებელია მათი თანადგომა ჩვენს გვერდით და ის, რაც შეუძლიათ, რომ თავის ხელით გააკეთონ, აკეთონ ჩვენთან ერთად და ჩვენ ყველანაირად შევეცდებით დავეხმაროთ, რაც მერიიდან შეიძლება გაკეთდეს. პროექტის პრეზენტაცია სამხანაგობათა ასოციაციის წევრებთან ერთად სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც ესწრებოდნენ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღის ცენტრ ორიონის დირექტორის განმარტებით, მნიშვნელოვანია უნა შეზღუდული ბავშვებისთვის კორპუსების ინფრასტრუქტურის მოწყობის პროცესში გათვალისწინებული იქნეს ადაპტირებული გარემოს შექმნა. მე როგორც ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, მოგეხსენებათ ორიონის საქმიანობა დაკავშირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. ამხანაგობის გააქტიურება ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რამე თუ მოგეხსენებათ სამწუხაროდ ზესტაფონის რაიონში ძალიან ბევრია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და თითოეული ეზო, თითოეული სახლი სამწუხაროდ არ არის ადაპტირებული. და ეს პროექტი ზუსტად ითვალისწინებს ამხანაგობების გააქტიურებას და იმეც ვიტოვებ, რომ ამხანაგობები, როდესაც გააქტიურდებიან, იმ პრობლემას, რომელიც ეხება
შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ადაპტირებას, ისინი მიაქცევენ ყურადღებას. პირველი მათი პრობლემა იქნება ეს და აი ამ პრობლემას გადაწყვეტავენ. Ზესტაფონური დერბი დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე 13 მარტს საქართველოს 20-ე ეროვნული ჩემპიონატის რეგიონული ლიგის გათამაშების მეორე ტურის შეხვედრაში ერთმანეთს საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პირველი გუნდი თანაქალაქელ მარგვეთი 2006 დაუპირისპირდა. ფეხბურთს მონატრებულმა გულშემატკივარმა, რომელიც ტრიბუნებზე საკმაოდ დიდი რაოდენობით იმყოფებოდა, საინტერესო და დაძაბული მატჩი იხილა. გამარჯვებისთვის ორივე გუნდი თავგამოდებით იბრძოდა, თუმცა საბოლოოდ თამაშის ბედი ერთადერთმა გოლმა გადაწყვიტა. შეხვედრის მე-20 წუთზე მარგველთა გუნდის კაპიტანმა დავით ჩხიკვაძემ სწრაფი შეტევა წამოიწყო მის ჩაწოდებას. საჯარიმოში ზაალ ზუზაძე გამოეხმაურა და მეტოქის კარში გამარჯვების მომტანი გოლი გაიტანა 1-0 მარგვეთი 2006-ის სასარგებლოდ. შეგახსენებთ, რომ რეგიონული ლიგის გათამაშების პირველი ტურის მატჩზე მარგვეთი 2006-მა მარტვილის სალხინო 2-1-ზე დაამარცხა, რაც შეეხება 13 მარტს გამართულ შეხვედრას. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პირველი გუნდისთვის ის სასტარტო მატჩი გახლდათ. პირველ ტურში ზესტაფონი თერჯოლის საპოვნელას უნდა დაპირისპირებოდა, თუმცა საპოვნელა ფინანსური კრიზისის გამო ჩემპიონატიდან მოიხსნა. ზესტაფონელთა ორივე გუნდი მომდევნო მესამე ტურის შეხვედრას 22 მარტს ჩაატარებს. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პირველი გუნდის მეტოქე ხარაგაულის ჩხერიმელა, ხოლო მარგვეთი 2006-ის მეტოქე ბაღდადის საირმე იქნება.